მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, ასე თემაზე. ბოლომდე ამოუცნობი პიროვნება. რა ურთიერთობა ეს? ანუ ურთიერთობის გარკვევა და აი ამაში დაგეხმარებათ ტარო. გაშლა იქნება საჯარო, ვიდეო გაშლა იქნება საჯარო და ნუ გარანტიას არ ვიძლევი, რა თქმა უნდა, რამდენადაც ეს საჯარო გაშლა, თქვენ ძალიან ბევრნი ხართ, ტარო კიდე ერთი და უბრალოდ წარმოუდგენელი, რომ ეს ინფორმაცია იმდენ ადამიანზე რეზონირდეს, რამდენ ადამიანსაც აქვს გამოწერილი ჩემი არხი. ასე რომ დარჩით, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვინც ამოირჩევს ახლა ამ ვიდეოს, აი ამ დასათაურებით, გაურკვეველი ურთიერთობა, გაურკვეველი ამოუცნობი პიროვნება, ხო? შეყვარებული პიროვნება. აი ვისაც დაინტერესდება აი ამ დასათაურებით ეს საჯარო გაშლა, დიდი ალბათობით მისი იქნება. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვნახოთ აბა. ვნახოთ, რამდენად რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. მე მინდა რომ თქვენ დაგეხმაროთ ტარო. რაღაც აი რა შეკითხვებიც გაქვთ, ხო? კითხვის ნიშნები ხო გაქვთ ამ პიროვნებასთან და ვერ ამჟღავნებთ, ვერეუბნებით, ვერაფერს ვერ ამბობთ, არადა გიყვართ. არ უნდა არ გინდათ მისი გაშვება თქვენი ცხოვრებიდან. არადა რაღაცა კითხვის ნიშნები არის. რატო იქცევა ასე? რატომ არ გირეკავთ? რატომ იკარგება ხოლმე თქვენი ცხოვრებიდან? თუ უყვარხართ, მაშინ რა არის ეს ესეთი უყურადღებობა მისი მხრიდან, ხო? აი ამ ნიუანსებზე მოდით ვნახოთ, რა ინფორმაცია იქნება თქვენთვის ტაროს. აი აქ მინდა ჩავამკო ერთი შეკითხვა. დრო და დრო მისი დაკარგვის მიზეზი. პერიოდულად იკარგება ადამიან თქვენი ცხოვრებიდან, ხო? Ну, იკარგება რას ნიშნავს ახლა? იცით, სადაც არის, მაგრამ ну, არ არის მისგან აქტივობა, არ წერთ, არ გირეკავთ, თუ თქვენ არ დაურეკავთ და თუ თქვენ არ შეახსენებთ თავს, ისე არ ახსენდებით, ხო? მოდით ნახოთ, რა არის მიზეზი? რა არის მიზეზი? მისი უყურადღებობის პერიოდული, პერიოდულად მისი უყურადღებობის, რა არის მისი, რა არის მიზეზი მისი პერიოდულად უყურადღებობის. უყურადღებობის. აი ესე. უყურადღებობის. ნახოთ აბა, შევკითხოთ ტაროს. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის. ესე იგი, გაურკვეველი ურთიერთობა, ურთიერთობის გარჩევა, ბოლომდე ამოუცნობი პიროვნება, ბოლომდე ამოუცნობი ჩაფიქრებული პიროვნება. ნახოთ აბა. თქვენს თვალწინ ამოვიღებ არკანებს ყოველგვარი შელამაზების გარეშე. თქვენ მიიღებთ პასუხებს ყოველგვარი შელამაზების გარეშე, რომ იცით რა არის, მე საერთოდ ვერიდები ხოლმე უარყოფითი ინფორმაციის გაჟღერებას, რამე თუ არ მინდა თქვენი დაპროგრამება. მაგრამ აი ეს იქნება გამონაკლისის შემთხვევა, გამონაკლისის შემთხვევა, როცა თქვენ უნდა იყოთ მზად, როგორც კეთილი ინფორმაციის, ასევე ვთქვათ უარყოფითი ინფორმაციის მიღებისთვის უნდა იყოთ მზად. თუ თქვენ ამისთვის ნებისყოფა არ შეგწევთ და ნერვიულობთ, გთხოვთ, რომ მოერიდოთ ამ ვიდეოს და მოუყურებთ. მაგრამ ისე აქვე დავძენდი, რომ ჯობს სიმართლე იცოდეს ისევ ადამიანმა, ხო, ვიდრე სიცრუეში იმყოფებოდეს. ნახოთ. იმასაც გეტყვით, რომ რაც არ უნდა გაჟღერდეს აქედან, ტაროდან, რაც არ უნდა უარყოფით ინფორმაცია გაჟღერდეს, თქვენ უკვე გეცოდინებათ გულის კუნძულში, რაც ხდება, მინიშნებები, ნიშნები, ინტუიციურად. თქვენ ხომ იცნობთ ამ პიროვნებას, თქვენზე უკეთესად ვინ იცნობს, ხო? თქვენ უკვე იცით, რაც შეიძლება მოხდეს, რა ურთიერთობაც არის ეს, რა პიროვნება არის, როგორ დგას თქვენს მიმართ და ასე შემდეგ.
ასე რომ სასწაულებს ნუ მოერით თქვენ ტაროდან. ეს იქნება უბრალოდ დასტური, დასტური ეს ინფორმაცია, რასაც თქვენ მიიღებთ იმაზე, რას თქვენ უკვე იცით. დავიწყეთ. დავიწყეთ. ჩაიფიქრეთ, მოახდინეთ კონცენტრირება, ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, ჩადეთ თქვენი აზრი, თქვენი ფიქრები ამ დასტისკენ. კარგით. ახლა შუიდან ამოვიღებ მე ერთ არკანს და ასეთი შეკითხვა მაქვს. პირველი. უყვარხართ თუ არ უყვარხარ? აბა ნახოთ. უყვარხართ თუ არ უყვარხართ? ორი არკანი წამოვიდა. ორი არკანი წამოვიდა. ნახეთ, ნახეთ რა ხდება ახლა აქ. სიტუაცია აქ არის ასეთი. იყო გრძნობები მისგან. მაგრამ ეს იყო როგორი გრძნობები, იცი? რაც შეიძლება აი დავარქვათ, აი ჟინი. ხორციელი ჟინი, მოწონება, ტრფიალი ასე ვთქვათ, მაგრამ ეს არ არის სული, გული, ეს არ არის გონება, ხო? ეს არის უფრო ფიზიკური სხეულით სურვილი. რაც შეეხება აი ეს მეორე არკანი, ეს პიროვნება, ნახეთ, დააკვირდით ახლა, მინდა თქვენ დააკვირდეთ მის სახეს. თუ ამჩნევთ, როგორი სახე აქვს? დამცინავი, ხო? ამპარტავანი, დამცინავი და რაღაც გამარჯვებული. გამარჯვებული, ხო ესია? სავარაუდოდ, იყო თქვენი ისტორია, არ ვიცი და თქვენი ურთიერთობა. პიროვნება, რომელიც ერთ დროს იყო ძალიან, ძალიან ახტაცებული და ახტოვანებული თქვენით, ეხლა ცდილობს, რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, ან თუ არ არის გასული უკვე. გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან და როგორ იცით, რომ წარფსაც არ იხრის, აი ისე. მას არ აინტერესებს თქვენ გიყვართ, არ გიყვართ, როგორ გტოვებთ, რა გრძნობებით გტოვებთ, რა გულის ტკივილი გაქვთ, გენანებათ თუ არ გენანებათ ეს ურთიერთობა და ასე შემდეგ. საერთოდ არ აინტერესებს ამ პიროვნებას. საერთოდ. მეორე შეკითხვა. ურთიერთობიდან გასვლა თუ დარჩენა? რას გირჩევთ ბატარო? ამ ურთიერთობიდან გასვლას თუ დარჩენას? შეხედეთ აბა. ურთიერთობიდან გასვლა თუ დარჩენა? ურთიერთობიდან გასვლა თუ დარჩენა? ნახეთ. ამ ურთიერთობაში დარჩენა იქნება ძალიან მიამიტური საქციელი და ძალიან ბრიყვული საქციელი. ვინაიდან სიტუაცია სახეზეა. ხო? სიტუაცია არის სახეზე, როცა ადამიანს აი ასეთი დამოკიდებულება აქვს თქვენთან, ხო? იმასთან, რაზე ალაპარაკი, საერთოდ დარჩენასთან. დარჩენაზე არც უნდა იყოს საუბარი, მაგრამ ვნახოთ, მაინც შევხედოთ, ყველაფერი ხდება. ყველაფერი ხდება. ნახოთ მეორე არკანიც აბა. ნახეთ, აი აქ ამოვიდა ასეთი სიტუაცია. აქ ამოვიდა მე-14 არკანი და მიჩვენებს თითქოს ეს ურთიერთობა განიცდის რყევებს. განიცდის რყევებს, ხან შერიგება, ხან ჩხუბი, შერიგება ჩხუბი, შერიგება ჩხუბი და აი ამ შერიგება, კონფლიქტ, შერიგება და თან კიდევ კონფლიქტური სიტუაციების აი ესეთი მონაცვლეობით თქვენ ერთმანეთს უფრო უკეთესად გაიცნობთ, ვითომ აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა. ვითომ შეიძლება გაგრძელდეს ახლა ეს ურთიერთობა? ნახოთ, შეიძლება. შეიძლება. მესამე შეკითხვა, მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები. ნახოთ. მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები თქვენს მიმართ.
ფონიც როგორია ჩვენი ეკრანი შეყარებულები. ესე იგი, მესამე, მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები. ნახოთ, მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები. მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები. ოო, ეს როგორი არკანი ამოვიდა აქ? მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები. ძალიან მერყევი ადამიანი ჩანს. მისი გონება, მისი აზროვნება არასტაბილურია. რაშია საქმე? რაშია საქმე? აბა გაარკვიეთ, ეს ადამიანი ხომ არ ეწევა? ხომ არ სვამს? ალკოჰოლს ხომ არ ღებულობს? ან ნარკოტიკს ხომ არ ღებულობს? ან მოსაწევს ხომ არ ეწევა? ან რამე ფსიქოტროპულს ხომ არ ღებულობს? მისი გონება, აი ეს არკანი მეტყველებს, აი რაღაცას იცით, რომ ამ ადამიანს არ აქვს გაწონასწორებული აზროვნება, გაწონასწორებული გონება, ხასიათი. შეიძლება ერთ წუთში ერთნაირად მოიქცეს, მეორე წუთში მეორენაირად, ერთ დღეს ერთნაირად, მეორე დღეს შერიგება გთხოვოთ, მესამე დღეს ისევ გაიქცეს და ნუ რაღაცა აი ასეთი სიტუაცია. აბა ვნახოთ მეორე არკანს რა დატვირთვა იქნება ამ ინფორმაციასთან ერთად. მეორე არკანი. ნახეთ, აქ ამოვიდა ესეთი სიტუაცია. პიროვნება, რომელიც გაურკვეველ მდგომარეობაშია. ეს არის არამყარი პიროვნება. არამყარი. უნებისყოფო. ძალიან ადვილია მისი მართვა. თქვენ არ შეგიძლიათ მისი მართვა? ასეთი პიროვნების მართვა ძალიან ადვილია. თავარია, მიაგნოთ იმ მიზეს, რა მიზეზიც არსებობს, აი ამ პიროვნების, აი ესეთ მერყევი რატომაც არის. აი ამ მიზეს უნდა მიაგნოთ თქვენ. დარაჩენი უკვე თქვენზეა უკვე დამოკიდებული. Ну, რა თქმა უნდა, ეხლა უნდა გიღირდეთ თქვენ ამ პიროვნების შენარჩუნება. როცა გიყვარს ადამიანს, მოკლედ ყველაფერზე დათმობაზე მიდის. ესე იგი, მისი ჩანაფიქრი, მისი გრძნობები რა ადამიანი, ხო? რატომ იქცევა ასე? შემდეგი შეკითხვა. რატომ იქცევა ასე? რატომ იქცევა ასე? აბა ნახოთ, როგორც იქცევა. აი ეს თქვენ ნერვებს რო გიშლით, რო ვამბობთ, რომ გაურკვეველია. აბა ნახოთ, რაშია საქმე. რატომ იქცევა ასე? რაშია საქმე, ეს რა არის? ნახეთ. ნახეთ რა ხდება. ემოციური გარღვევა, პიროვნება, რომელიც ძალიან დათრგუნული ჩანს. მისი ჯანმრთელობა მაფიქრებს. მისი ჯანმრთელობა, მისი ფსიქიკა, მისი აზროვნება, მისი გონიერება. აი, იცით რა არის? მდგომარეობა, რომელიც აზროვნებასთან არის დაკავშირებული. გესმით? აზროვნებასთან, ემოციებთან. ძალიან დათრგუნული ჩანს. ძალიან განერვიულებული ჩანს და ნერვიულობს რაღაც თითქოს დასრულებულ ურთიერთობაზე. დასრულებულ. თითქოს დარწმუნებულია, რომ დამთავრდა, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, ეს თქვენზეა უკვე დამოკიდებული. თქვენ თუ გადადგავთ ნაბიჯს და თუ ეტყვით, რომ ეს არ არის დამთავრებული, ეს ურთიერთობა და კიდევ გაქვს შანსი, ეს მობრუნდება, ეს პიროვნება. მობრუნდება ეს პიროვნება და ვნახოთ, აბა. ვნახოთ. თუ მოითხოვს თქვენგან პატიებას. ანუ მან ცუდი ნაბიჯი გადადგა თქვენს წინაშე, არასწორი ნაბიჯი გადადგა და აი ამ ნაბიჯისთვის მან ბოდიში უნდა მოგიხადოთ. ნახოთ, თუ იგრძნობს. Ну, სიტყვიერად შეიძლება არ გამოხატოს ეს ბოდიში, მაგრამ აბა თუ გრძნობს თავის დანაშაულს, თუ იგრძნობს თავის დანაშაულს თქვენს წინაშე, თუ იგრძნობს თავის დანაშაულს. ნახოთ. თქვენს წინაშე თუ იგრძნობს თავს დამნაშავედ, აბა ნახოთ. ნახეთ. სავარაუდოდ თავს დამნაშავედაც იგრძნობს, ძალიან დამნაშავედ იგრძნობს, იმიტომ რომ თქვენ მისთვის ძვირფასი ხართ. ხედავთ გონი ხო რა არკანი ამოვიდა? აი თითქოს ადამიანი რომ სპეციალურად
რომ დაალაგებს არგანებს და რაღაცა ისე ამოიღებს ასეთ ბედნიერ არგანს, აი ისე ამოვიდა. რა თქმა უნდა, ეს თქვენ ძალიან გაგიხარებთ გულს, მაგრამ მე კიდევ ვაგრძელებ შეკითხების დასმას. არ გეკონოთ, რომ ამაზე დამთავრდება. შემდეგ მის ხელში ბედნიერი იქნებით? ნახოთ აბა. რა თქმა უნდა, საუბარი გვაქვს დაოჯახების შემთხვევაში. მის ხელში ბედნიერი იქნებით დაოჯახების შემთხვევაში? აბა ნახოთ, შევეკითხოთ. მის ხელში ბედნიერი იქნებით? მის ხელში ბედნიერი იქნებით? აბა ნახოთ. ერთი არგანი ამოვიღოთ. მის ხელში ბედნიერი იქნებით? ნახეთ, როგორი არგანი ამოვიდა. ამოვიდა კაცი შრომელი, შრომის მოყარე. ოჯახში როგორც ეთყობა, კარგი იქნება. აბა მეორე არგანიც ამოვიღოთ. მეორე არგანი რა სიტყვის, როგორ დაადასტურებს ამ ინფორმაციას? თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან კარგი იქნება ოჯახში ერთად ყოფნის შემთხვევაში. ესე იგი, მის ხელში ბედნიერი იქნებით? კი ბატონო, ამ ადამიანის ხელში თქვენ ბედნიერი იქნებით. თუმცა ეხლა განევიულებთ, მაგრამ კიდევ გეუბნებით, რომ ეს ურთიერთობა არის განვითარებადი. დაოჯახება მოხდება მხოლოდ მაშინ, როცა კარგად გაიცნობთ ერთმანეთს. მანამდე კი გადიხართ აი ამ პერიოდს. მერყეობის პერიოდია, ყანყალებს თქვენი ურთიერთობა. ყარნიადაგზე არ დგას. ხომ გესმით? და ნახოთ სამყაროს როგორ მოსწონს ეს თქვენი ურთიერთობა და რას გირჩევთ. სამყაროს როგორ მოსწონს ეს თქვენი ურთიერთობა და რას გირჩევთ, ნახოთ. ნახოთ რას გირჩევთ. სამყაროს როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა. ეს არის ცხრიანი ხმლები. რთული ურთიერთობა ნამდვილად, ნამდვილად რთული ურთიერთობა, მაგრამ თქვენს წინ ყველაფერი გამოიდარებს, ყველაფერი კარგად იქნება და თქვენი თვით რომ რა кошмаრი გადავიარე. რაღაც ესეთი სიტუაცია. მოდით ვნახოთ მეორე არკანიც ამოვიღოთ. ნახეთ, ეხლანდელი თქვენი მდგომარეობა ამოვიდა. თქვენი რთული მდგომარეობა, თქვენი ფიქრები, თქვენი სტრესული მდგომარეობა, არგინათ ამ პიროვნების დაკარგვა, თუმცა განერვიულებ, თუმცა გაფიქრებ და ბევრ კითხვის ნიშნებს გიჩენთ და ეს პიროვნებაც გაბოსხული ჩანს. სთავაზობთ თქვენს გრძნობებს, მაგრამ გული აქვს ჩაკეტილი და არ ღებულობს, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ არ მიიღებს, ხო? ეს პიროვნება, რა თქმა უნდა, დაბრუნდება თქვენს ცხოვრებაში და კიდევ და კიდევ გიმეორებთ, რომ ეს ურთიერთობა, რომელზედაც ახლა ვისაუბრეთ ჩვენ, არის ტიპიური განვითარებადი ურთიერთობა ორი ადამიანის. და მინდა გითხრათ, რომ აქ სხვათაშორის ძლიერი გრძნობაც არის, ძლიერი გრძნობა. რომ არა ასეთი ძლიერი გრძნობა, მაშინ თქვენ ვერ გაუძლებდით ერთმანეთს და ძალიან მალევე დაშორდებოდით ერთმანეთს. მოდით რას გირჩევთ, ტარო, ნახოთ რას გირჩევთ. რას გირჩევთ, ტარო, თქვენ? აბა ნახოთ. რას გირჩევთ? 4-იანი. 4-იანი საერთოდ არის სტაბილურობა. ისევ ამოვიდა, ნახეთ, მე-14 არკანი. გირჩევთ, რომ შეინარჩუნოთ ერთმანეთი გონივრულად, წინდახედულად, შეინარჩუნეთ ის სიყვარული. თავარანგელოზიკ ფარველობთ და თქვენ გელოდებათ მშვენიერი კარგი ბედნიერი გზა ერთად. და აი პიროვნება, თქვენი პიროვნება, თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება გვერდით გიდგათ. ძლიერი მამაკაცი, თუმცა ეხლა ამ ეტაპზე შეცდომებს უშვებს, მაგრამ არ აუშავს, მიხვდება რომ თქვენ არახათ ის ადამიანი, ვისანაც შეიძლება ასეთი რამეები გაუვიდეს კაცს. მოხვდებით? შეგიძლიათ ეს დასკრინოთ, შეინახოთ, როგორც აი ამ ურთიერთობის პროგრამა, რომ დიდხანს გასტანოს და დაოჯახებით დაგვირგვინდეს.
აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ორ ადამიანთან დაკავშირებით. როცა ურთიერთობაში რაღაც კითხვის ნიშნები იბადება. იმედია დაგეხმარათ ეს ინფორმაცია, შემოკარგებო. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ და რომ იყავით ჩემთან ერთად. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაპეთ ლაიქზე. ეს მოწონება აუცილებელია, ეს მადლიერების გამოხატულება ტაროს მიმართ, ჩემს მიმართ თუნდაც ეს ჩემთვის ძალიან დიდი мотиваციაა, რომ კიდე განვაგრძო ესეთი ვიდეოების და საჯარო გაშლების ჩვენება თქვენთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის უშუალოდ იმ შეკითხვებზე, რა შეკითხვებით გაგიჩნდებათ, სპონტანურად თუნდაც რა შეკითხვებით წამოვა ჩემგან, თქვენგან, აი ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს. თქვენს თვალწინ მოხდება ტაროს გაშლა, თქვენს თვალწინ და თქვენ თვითონ დაინახავთ რა არკანები წამოვა და გაგიშიფროთ, რა თქმა უნდა, სათითაოდ თითოეულ არკანს. აი ესე ხდება პერსონალურად ტაროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული და ასეთი ბედნიერი ერთად ყოფნა. დაოჯახებით დაგვირგვინდეს, ხო? ყველას გვინდა რაღაც ესე ორმხრივი სიყვარული იყოს და დაოჯახებით დაგვირგვინდეს. გისურვებთ გამრავლებას, ბედნიერებას და სიხარულს. ღვთისმფარველობა ქონოდეთ, შემოგარგებ. მომავალ შეხვედრამდე.